მეუბნები, რომ ამას ბოლომდე შეჭამ? აი ამას ბოლომდე შევჭამ. ერთ საათში. დავაი. ვიწყებთ. აუ, ალუბალი შევხვდა. ჩემი რა მაგარია. მე ნიზლავი დავდეთ რა. ნუ ბოლომდე ვერ შევჭამდი. ნუ ისევ ნიზლავი დავდე, მე მგონი უეჭველი წააგე. რაღაცის გაკეთება მოუწევს, რა. ნელი ყოფილა. აუ, გამოწვევა, გამოწვევა. ძალიან მაგარია შენ. იმენა ალუბალია, კიდე რეებია? ალუბალი, მარცხვი, მოცვი, მანგო, ატამი, მოცვი, მოცვი ამაზე მაგარი იქნებოდა, და. აბა როგორ გრძნობ თავს? ცოტა მიკლია. არა. ალუბლის იმენა ასწორებს, რა. ეს ბოლომდე ჩავა რა. აი, ვინც არ უნდა დამდგეს, ბოლომდე ჩავა ეს, შანსი არა. არა, ძალიან ლამაზია იმენა რა შიგნიდან. ნუ ნატურალური მაღაზიაში რო იყიდე, იმენა მაგარია და ვერ ჭამ. ეს კიდე ისეთია რომ აი არ გაგიჭირდება და თან კიდე აი ალუბალის გემო. ბოლომდე. კაცი შეკა. ხალხი წერს რომ რაღაც დიდ შაურმას ჭამო და მაგას როგორ ვერ შეიჭამო. რას ამბობ ჩემი ამის ჭამას ეხო ნახე ბარძაყები რა მხელა აქვს ბიჭო. აუ ძალიან მაგარია. ა? პროსტა ხო ამას ერთ ჭამაში შანსი არა ვერავინ ვერ შეჭამს ჩემ გარდა. და სისქეში საკაიფო და. უმადობა. ბოლომდე შევჭამო ალბათ თავი, ხო თავს არა, მთლიანად, მაგრამ მთლიანად. დროს ეგეთი. აა. ფუცელი და თავი აღარა. ნუ ცოტა დარჩა. რეკორდი მოხსნილია. ჯერჯერობით ერთ ადამიანს ამდენი არ უჭამია. კაროჩე რეკორდი. არა, ამდენი არავის არ შეუჭამია რა. აი ჩემი თავი ეს, აი რაც იყო იმის ნახევარია. არა ხოძე ვართ ისევ, ამ ეს ბოლომდე უნდა ვჭამო. ესე რა, ადამიანს რო რაღაცა გინდა, მიაღწევ რა, ყველაფერს მიაღწევ. ე თუნდაც აი იმის ჭამა იყოს რა, ხო არ. დავაი, გავა. უკან მოუხედავად წინ. არა, ძალიან კაია უბრალოდ. ადამიანი არ არის, ეს არის მანქანა. მაგრამ ერთად არ უნდა ჭამო. ეს არაფერი, მეგობრებო, მე ისე ხოძე ვარ, ვაგრძელებთ. მოიცა? არა, არ ვნებდებით ისე ვაგრძელებთ. აი მონაგონი რა, მე რასაც ვჭამ ხოლმე რა, მე აი ხუთ ცალს ვჭამ ხოლმე რა მაგას რა. აი თქვენც ხუთი ცალი ერთი, 10 ცალი იყიდეთ, ბავში, იმენა. რამდენი უნდა იყიდო? 10, 20, 30, რა ვიცი,.